წმინდა ელიას მთაზე ახლა დაშენებულ პეტრე პავლობის სახელობის ტაძარში წელს მეუფე ეფრემმა პირველად აღავლინა საზეიმო წირვალოცვა. აქედან მიულოცა ბოლნის და სრულიად საქართველოს დღესასწაული. მე მინდა ორმაგად მოგილოცო დღევანდელი დღესასწაული. დღესასწაული როგორც სცენება უდიდესი წმინდანების მოციქულების თავი მოციქულთა პეტრესი და პავლესი და ამავე დროს ეს აღსრულებული საზეიმო წირვა ამ ახლა აშენებულ აგებულ ამ წინვალე ტაძარში. 12 ივლისს მართლმადებელი სამყარო პეტრე პავლობის დღესასწაულს აღნიშნავს. დღეს მოციქულთა სახელობის ჯვარგუმბათოვან ტაძარში უამრავი მომლოცველი შეიკრიბა. საზეიმო წირვას მრევლთან ერთად ადგილობრივი ხელისუფლება ესწრებოდა. Bolnis da sruliat sakartvelos miulotso Petre Pavlobis dghesasavuli chventvisas gansakutrovit mishlovania imit rom akhal monastershi pirul tsirvas adarevs meupe Ephremi am monasteris da Petre Pavlobis dghesasavulis madli paraudes sruliat sakartvelos da tel Bolnis Bolniselebs da sruliat sakartvelos volotsa Petre Pavlobis dghesasavuls dghes aris zalyan didi zeimi Bolnishi aris umshvenierisi tadzari romelis ჩვენმა უსაყვარლესმა მეუფემ მისი ხელმძღვანელობით და რა თქმა უნდა მრევლის შემწეობით და ძალიან კარგი ადამიანების ბიზნესმენების მეშვეობით აშენდა ეს ტაძარი რომელიც გაუძლებს საუკუნეებს და ეს არის ჩვენი ერისიამაყე და ჩვენი ქვეყნის ძალიან დიდი საჩუქარი სამონასტრო კომპლექსის მშენებლობა ელიას მთაზე 7 წლის წინ დაიწყო. ეკლესია შემოწირულობებით აშენდა, ხოლო ტაძრამდე მისასვლელი გზის მშენებლობა მუნიციპალური განვითარების ფონდმა განახორციელა. ჩვენ მოხარული ვართ რომ მივყოფებით აქ ამ ულამაზეს ტაძრის ასე ვთქვათ ტაძარში ჩვენ მუნიციპალური განვითარების ფონდმა როგორც თქვენთვის ცნობილია განახორციელა პროექტი რაც გულისხმობდა ტაძრამდე მოსასვლელი გზის ასე ვთქვათ აშენებას ჩვენ მოხარული ვართ რომ დღეს აქვთ მომლოცველებს იმის შესაძლებლობა რომ უსაფრთხო კომფორტული გზით შეძლონ მონასტრამდე მოსვლა წმინდა პეტრე მოციქული უფლის 12 მოციქულთაგან ერთ-ერთი გამორჩეული იყო, ხოლო წმინდა პავლე მოციქული ქრისტიანთა ყოფილი მდევნელი სავალე. სასწაულებრივი მოქცევის შემდეგ უფლის უდიდესი მსახური გახდა. მიუხედავად ამისა, მათ შორის ერთგვარი სულიერი მსგავსებაა. ისინი ერთდროულად იმპერატორ ნერონის დროს 67 წელს აღესრულენ. წმინდა პეტრე მოციქული თავდაყირა გააკრეს ჯვარზე, ხოლო წმინდა პავლეს თავი მოჰკვეთეს. Სრულიად საქართველოს ულოცავ დღევანდელ წყინვალ დღესასწაულს რაც და ის სრულიად საქართველოს ბოლნისა და სრულიად საქართველოს ულოცავ პეტრე პავლეს დღესასწაულს ყველა მრავალს დავესწროთ შეგვეციოს წმინდა მოციქულები პეტრე და პავლე ნამდვილად დიდი დღესასწაულია და მიხარია რომ აქ ვართ ელიას მთაზე და პეტრე პავლობის დღესასწაულს წინ მარხვა უძღოდა. იგი 14 ივნისს დაიწყო და დღეს დასრულდა. საზეიმო წირვის შემდეგ შესრულდა ლიტანიობა. მეუფე ეფრემა კიდევ ერთხელ დალოცა ერი და ბერი, მიულოცა დღესასწაული და რწმენაში გაძლიერება უსურვა. მე მინდა ყველას მიულოცო, მთელს ჩვენს ეპარქიას, ბოლნის სრულიად საქართველოს, ეს უდიდესი დღესასწაულია ქრისტეს ორი წმინდა მოციქულის, პეტრესი და პავლესი. მე მინდა გითხრათ, რომ დღეს ასრულდა ჩვენი ოცნება, განსაკუთრებით ბოლნისელების მრავალი თაობის ოცნება, ვინაიდან ამ წმინდა ადგილზე ისტორიულად იყო ტაძარი, სამწუხაროდ მერე ის დაინგრა, აი ყოველი თაობა ნატრულობდა ამას, რომ აქ ისევ ადგენილიყო ტაძარი. და მინდა გითხრათ, რომ თითოეული ბოლნისელის შრომით, ღვაწლით, ლოცვითა და მონაწილეობით აშენდა ეს ტაძარი. ათასობით ადამიანმა მიიღო აქ მონაწილეობა და ამით არის ის გამორჩეული, ეს დიდებული ტაძარი ახლა აკურთხებს და ზემოდან დასკერის მთელს ბოლნის როგორც გვირგვინი. წმინდა ელიას მთაზე სამონასტრო კომპლექსში სადღესასწაულო წირვა ჩატარდა, თუმცა ტაძარს ოფიციალურად უახლოეს მომავალში საქართველოს პატრიარქი, უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე გახსნის და ეკლესიის წინამძღვარიც მას შემდეგ დაინიშნება.